მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Მოკლე ვიდეოს ჩავწერ თქვენთვის. Როგორ ხედავთ თქვენ უახლოეს დღეებში? Რა მოდის თქვენკენ? Ნახოთ. Რა მოდის თქვენკენ? Ხედეთ? Რა კი არა და თურმე ვინ მოდის, აი? Vin modist fenken. Ai, modist fenken, nabi jeps gav, ce mo mego baro, ce mo argebo, ce mo mego prebo. Informația romesc jert cu entris araris nopili. Espirovne pa nabi jeps gav, fenken. Zalini se cargat kitke bat kverdit, ta informația romesc jert da horuliat cu entris. Ჯერ არიცით რა მოხდება. Მოდით ვნახოთ ახლა განვაგრძოთ, აბა ვისაც აინტერესებს ახლა ეს თემა. Რა მოხდება უახლოვეს დღეებში? Ისევ სამი კარტი ამოვიღოთ. Ისევ სამი კარტი. Ამ ამბავს რა მოხდება? Ეს იგი, ეს ცოტა წარსულის თემა მოვიდა, წარსული რომელიც მთავრდება და გადადის, გესმით? Აი ეს ცუდი წარსული, რომელიც ძალიან ძე მარჯლა ჯუნასავით რო გაწევთ გულზე. Და სხვათაშორის კარმული რაღაცეები ჩანს. Თითქოს აი ეს მოვლენები რაც ხდებოდა თქვენ ცხოვრებაში, თქვენი კარმა ითხოვდა ამ ყველაფერს, განსაცდელები, სამყაროს მიერ გაკვეთილები რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში, ეს ამას ითხოვდა თქვენი კარმა. Da, minda gitkhrat rom ramdinatme gaitsminda ukve es tkveni bioveli am karmuli ase vtkat valebiskan da gadadis es tsarsulshi. Vnakhot kidev ra khteba. Akhlo momavlis uakhlovesi dgheebis kargi ambebi vnakhot. Uahlovesi dgheebis kargi ambebi. Es ra ari gza chans. Gza. Meore. Zalian magari ambavi. Nakhet ekhla avagot. Kho gaxsovt es printsipi taro rogorc mushaobs. Rebusis printsipit. Rebusivit unda avatsqot ekhla es informatsia. Gemi, gemis romelits midis ai ikit. Anu gza, imartuleba, mozraoba chans. Midis sait ai aket. Ხელში იჭერთ რაღაცა გასაღებს და აღებთ კარებს. Მაგრამ ჩვენ ეს უნდა გავშიფროთ როგორც ალეგორიულად, ახლა გადატანითი მნიშვნელობით, რომ თქვენს წინაშე გაიხსნება რაღაც ახალი სიტუაცია, ახალი ვარიანტი, ახალ ვარიანტში აღმოჩნდებით, რომელიც იქნება ძალიან კარგი თქვენთვის. ბედნიერების მომტანი, რვიანის მონეტები, აქტიურობის დრო დამდგარა თქვენ ცხოვრებაში. იაქტიურებთ, მიიღებთ ამას. Ari aktivurep da vai vishs moqvebit, ver miigebt amas. Ganvagrdzot ekhla. Kidev erti arkani unda amovigo. Amas shekhedet. Anu, ekhla nakhet, mesami arkani daemata am qvelapers. Sruli bedinierebistvis sheileba itkvas. Uakhloves momavalshi zalyan kargi rameebi chans tkventan, tkven tskhovrobashi, ai sheileba itkvas shvebit amosun tkva. Tavs daaghtsevt ragatsa iam barriers, an iam problemas, an mojadoebul tsres. Nakhet, anu gza mozraoba aketken okros gasaghebs ijert khelshi, anu am okros gasaghebit khsnit tven akhal gzas da am akhal gzaze chans zalyan kargi varianti, romelits zalyan dit bedinierebas mogitant da ra bedinierebas, ai am bedinierebas. Ai es bedinireba chven sheguzlia რამდენიმე მიმართულებით გავშიფროთ. Შეიძლება ეს იყოს უძრავი ქონება, ვისაც უნდა ბინა. Შეიძლება ეს იყოს დაოჯახება, ვისაც უნდა დაოჯახება. Შეიძლება ეს იყოს ურთიერთობის აღდგენა, ვინც იბრძვის ურთიერთობის აღდგენისთვის. Შეიძლება იყოს საზღვარგარეთ წასვლა, ანუ დიდი წარმატება. Და თან ამ წარმატებასთან ერთად მოდის ძალიან კარგი ინფორმაციაც. Informația, ჩანხართ გაძლიერებული, როიტყვენ თავი ქუდში გექნებათ, აი ისე საიმედოდ იგრძნობთ თავს. Anu, აი ეს ორი არგანი,
არის ძალიან ძვირფასი ინფორმაცია ჩემო მეგობრებო, უახლოესი დღეების, უახლოესი პერიოდის, უახლოესი თვეების, შეიძლება 1-2 თვე, აი მაქსიმუმ, აი ესე რაღაც 1-2 3 თვე, კი ბატონო, აჰა, ესე ავიღოთ. უახლოესი პერიოდი, უახლოესი მომავალი ჩანს, აი ესეთი თქვენთვის. ესეც მოკლე ვიდეო თქვენთვის ძალიან ძალიან კარგი ინფორმაციით. Თქვენ რო გიხარიათ, მეც მიხარია. Გამოხატეთ თქვენი მოწონება, თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, რომ აი ესე ყოველ დღე, დღეში რამდენჯერმე გავშალოთ არო და მოგაწოდოთ კარგი, კარგი ინფორმაციები. აგავსოთ იმედით, რწმენით გაიღიმოთ, ხო? თავარი ეს არის. მეტი პოზიტივი, ერო, მეტი პოზიტივი, ჩემო მეგობრებო. Აი ესე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. ხოლო რაც შეეხება ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ. Დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.